Zogada tragubis qualanis agubis aparoshi da chveni fizikuri zala da upirespirot da shetevashi nu vitamashot tsqara da asitvat gaazrebulat. საქართველოს ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელი თემურ ქესბაია ქვეყნის პირველ გუნდში საქმიანობას აგრძელებს. თემურ ქესბაია კონტრაქტის თანახმად საქართველოს ნაკრებში 2016 წლის ევროპის ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპის დასრულებამდე იმუშავებს. ეროვნული ნაკრების მთავარ მწვრთნელმა განვლილი საფეხბურთო სეზონის საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველ ათზე საფეხბურთო მიმოხილვას შეაჯამა. თემურ ქესბაია დადებით ეტაპასებს მსოფლიო თასის განვლილ საკვალიფიკაციო ციკლს და გუნდის მიერ დაკავებულ მეოთხე ადგილს. თემურ ქესბაია ასევე იმ ფეხბურთელების საკითხს შეეხო, რომლებმაც მიმდინარე გათამაშებაში გუნდში ჩამოსვლაზე სხვადასხვა მიზეზების გამო უარი განაცხადეს. საფეხბურთო მიმოხილვა მწვავე დისკუსიის ფონზე წარიმართა და გადაცემა 90 წუთზე მეტხანს გაგრძელდა. თემურ ქესბაიას კონტრაქტი საქართველოს ფეხბურთის ფედერაციასთან მომდევნო საკვალიფიკაციო ეტაპის ჩათვლით აკავშირებს, რომელიც სახელმწიფოს მხარდაჭერით გაფორმდა. დღეს ამ თემაზე კომენტარი სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრმა ლევან კიფიანმაც გააკეთა. ფეხბურთელი, რომელიც ნაკრებში გამოძახებული იქნება, უარი სიტყვის, იმიტომ რომ ტრავირებულია. ჩვენ თუ დავინახავთ ის ფეხბურთელი თავის კლუბში უკვე ითამაშებს თამაშს, ის ფეხბურთელი უკვე აღარ იქნება გამოძახებული მომავალში. ახალგაზრდა ფეხბურთელები, რომლებსაც ჩვენ ვენდეთ, რომელსაც მივეცით იმის შანსი, რომ ითამაშონ და ეს ბიჭები კიდე იქამდე სანამ ეს დაიწყება, არის კიდე ერთი წელიწადი, არის დიდი დრო და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამ დროისთვის ეს ბიჭები მზად იქნებიან იმისათვის, რომ უკვე ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ მესამე ადგილზე გავიდეს გუნდი. გეგმა იყო შემუშავებული და ამიტომ ვაგრძელებთ. მაგრამ ჩვენთვის არავინ არაფერი, არავის არაფერი არ უთქია. კიდე ვიძახი ახლა. შეიძლება თქვათ, რომ ახლა შედეგი, ახლა შედეგი არავის არ მომწონს, ყველას უნდა რომ გავიდეს ფინალურ ეტაპზე, მაგრამ ახლა რაღაცა წინ სულა რო არის, ახლა ამის დანახვა თუ არ გვინდა, ხო, მაშინ ჩვენ ვერაფერს ვერ დავინახავთ. ქეცბაიას თემა არის ფედერაციის გადასაწყვეტი, ანუ მწვრთნელის თემა. ჩვენ ამ თემაში ვერანაირ მონაწილეობას ვერ ვიღებთ. ჩვენ რა შესაძლებლობაც გვაქვს, ეს არის იმ პროგრამების გადახედვა, რომელსაც წარმოადგენს ფეხბურთის ფედერაცია და იმ პროგრამების კორექტირება.